მოგესალმებით, მეორე ახლის ეთერში არგუმენტების დრო ზვია დავალიანთან ერთად ჩვენს საუბრობ დღეისთვის ყველაზე აქტუალური საზოგადოებრივი პოლიტიკური თემების შესახებ. როგორ აფასებს თბილისის საკრებულოს წევრი საქართველოს რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენელი დავით ზურაბიშვილი ბოლო რამდენიმე დღის მანძილზე განვითარებულ მნიშვნელოვან პოლიტიკურ მოვლენებს საქართველოს ყოფილი პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის დანიშნვას უკრაინის ოდესის ოლქის გუბერნატორად და ამ ფაქტიდან გამომდინარე პოლიტიკურ სამართლებრივ პერიპეტიებს. დისკუსიას მართველ გუნდში მაჟორიტარული სისტემის და ზოგადად საარჩევნო სისტემის ირგვლივ ეროვნული ბანკიდან ზედამხედველობის სამსახურის გამოყოფის ინიციატივას და სხვა რეზონანსულ საკითხებს სწორედ ამას გავარკვევთ. ჩვენ დღეს ჩვენი გადაცემის პირველ ბლოკში ჩვენი სტუმარი კი იქნება საქართველოს რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენელი და თბილისის საკრებულოს წევრი ბატონი დავით ზურაბიშვილი. შედოვის ბატონ დავით, პირველ რიგში დიდი მადლობა მობრძანებისთვის. პირველად ხართ ჩვენი სტუმარი ამ გადაცემაში. პირველი კითხვა ბუნებრივია, როგორც შესავალში აღნიშნე, ყველაზე აქტუალური თემა დღეს თუ შეიძლება ასე ითქვას, არის მიხეილ სააკაშვილის დანიშნა ოდესის ოლქის გუბერნატორად და მაინტერესებს თქვენი შეფასება. თუმცა ვიდრე უშუალოდ მიხეილ სააკაშვილის გადაწყვეტილების შეფასებას გააკეთებდით, მაინტერესებს შეფასება თავად უკრაინის ხელისუფლების გადაწყვეტილების, რომელმაც დანიშნა, ანუ შესთავაზა ეს პოსტი მას და შემდეგ სააკაშვილი დათანხმდა. ანუ სააკაშვილზე შემდეგ ვისაუბროთ, თუმცა თავად უკრაინის ხელისუფლების გადაწყვეტილებას როგორ შეაფასებთ? იცით რა, მე მგონი ეს ყველა ის საკითხია, სადაც ყველაზე ნაკლებად უნდა გვაინტერესებდეს, ასე ვთქვათ, აი თვითონ მიხეილ სააკაშვილის ამბავი. მე მგონი ჩვენ გაცილებით მეტი და უფრო სერიოზული საკითხები გვაქვს, იმიტომ რომ საქართველოს უკრაინის ურთიერთობა, ეს არის ძალიან სტრატეგიული ურთიერთობა, სტრატეგიული პარტნიორობის საკითხი. ჩვენ გვყავს შეიძლება ითქვას საერთო მტერი, საერთო საფრთხე გვაქვს. ძალიან გადაჭაჭულია საქართველოს და უკრაინის ბედი დღევანდელ კონტექსტში. ამ კონტექსტში არის ურთიერთობის გამწვავება, თქვათ, როგორც ერთი, ისე მეორე მხრიდან იქნებოდა ორივე ქვეყნისთვის საზიანო. და ამ შემთხვევაში ყოველთვის ჩვენ პოლიტიკურად პრაგმატულად უნდა მიუდგეთ საკითხს და ეხლა თავისთავად მიუხედავად იმისა, როგორი წარმოდგენა გვაქვს ჩვენ აქ მიხეილ სააკაშვილის და როგორი დამოკიდებულება და მე მგონი ეხლა არ არის საიდუმლო არავისთვის როგორი დამოკიდებულებაც გვაქვს მიხეილ სააკაშვილთან და მის გუნდთან და მის პოლიტიკურ საქმიანობასთან საქართველოში და შემდგომში, რასაც მის განცხადებებთან, რასაც ის აკეთებს, თუნდაც იგივე უკრაინაში. ამის და მიუხედავად ჩვენ აქ უნდა ვიყოთ მაქსიმალურად თავშეკავებული, ნეიტრალური, ეს უკრაინის ხელისუფლების გადასაწყვეტია, ჩვენ ჩვენი საქმე უნდა გავაკეთოთ. ყველაზე კარგი პასუხი საერთოდ იგივე თქვა, იგივე სააკაშვილის მისი მომხრეების ბრალდებებზე. ხელისუფლების მიმართ იქნება ხელისუფლების პოლიტიკა, შიდა პოლიტიკა, ის პოლიტიკა, რომელსაც ის თავის ქვეყანაში გააკეთებს, ის წარმატებები, რასაც ის მიაღწევს ამ ქვეყნის მართვაში. ეს არის ყველაზე ადეკვატური და ეფექტური პასუხი. ამაზე, ამიტომ ხა მე ამას ყურებას არ მივაქცევდი, რაც უფრო მეტხანს ვიმსჯელებთ, გავარჩევთ, ასე იქნება, ისე იქნება, ამას იზამს, იმას არ იზამს. ეხა მეორე ვარიანტია, რომ თავისთავად როდესაც ქვეყნის პრეზიდენტი იყავი პრაქტიკულად ორი ვადის განმავლობაში, ახლა ამ სიტუაციაში, როდესაც შენ გთმობს საქართველოს მოქალაქეობას, ეს და იმიტომ რომ გახდე თქვა რაღაცა ჩინოვნიკი, გუბერნატორი სხვა ქვეყნის, თუნდაც ძალიან მეგობარი სტრატეგიული ქვეყნის, ახლა ეს არ შეიძლება, ახლა ამაზე მე მგონი საერთოდ უხერხულიც კი არა კამათი, ახლა ცოტა სააკაშვილის მომხრეებს ახასიათებთ ხოლმე ცოტა ისეთი რაღაც ძალიან ისეთი უცნაური დამოკიდებულები, თქვა ბოლო დროს, აი მე სოციალურ ქსელებში ასე როადერებდი თვალყურს, ნუ დამჭა ასე შეჭდაბეჭდილებ, რომ ეს ხალხი თქვა აკრიტიკებს, კერგინდიკებს, ვთქვათ, იწონებს იმას, რომ მიხეილ სააკაშვილმა დათმო საქართველოს მოქალაქეობა რაღაც ჩინოვნიკობის სასარგებლოდ. და ვთქვათ, აკრიტიკებს ბიძინა ივანიშვილს იმის გამო, რომ მან შეისყიდა ფიროსმანი და ის გადმოსცა, ვთქვათ, საქართველოს და მუზეუმს ჩვენთან. ხა არ ვიცი, ახლა ამ ლოგიკაში მე ვერ ვჯდები და არანაირი სურვილი არ მაქვს მართალი გითხრა, რომ ვჯდები და გავიგოს სხვა კითხვებიც, მათ შორის არა ნაკლებად მივაქციოთ ყურადღება. ისეთ მე მგონი ჩვენ ახლა თვითონ ნაცნობობაში რა პროცესებით წავა და როგორი პროცესი წავა და რასაც ეს გამოიყენებს, იმიტომ რომ უარი თქვა იმ ადამიანს საქართველოს მოქალაქეობა. ესე ესეც კითხვის ნიშნის ქვეშაა ჯერჯერობით სააკაშვილის მოქალაქეობა შეუწყდება, არ შეუწყდება, ეს ავტომატურად მოხდება თუ არ მოხდება ავტომატურად, თუ მისი განცხადება უკრაინაში, ეს მას უკრაინაში არ შეიძლება იყოს უკრაინის მთავრობის წევრი, რომელიც არ არის უკრაინის მოქალაქე და უკრაინის ორმაგი მოქალაქეობა არ აქვს. ანუ თუმცა საქართველოს აქვს განსაკუთრებულ შემთხვევაში. გვაქვს კი, მაგრამ მან როდესაც იქ
და თავდა უკრაინის მოქალაქეობა მიიღო, მან დათმო ჯერ საქართველოს მოქალაქეობა და მერე მიიღო. ანუ მას იქ ეს ჩატარებული უნდა ჰქონდეს წესი. ეს პროცედურა მას ჩატარებული უნდა ჰქონდეს. თავად ის ფიქრობს, რომ სხვანაირად ფიქრობს, ანუ მისი განცხადებიდან გამომდინარე, ის ჯერ კიდევ საქართველოს მოქალაქე თulis თავს და აცხადებს, რომ საქართველოს მხარემ უნდა შეუწყვიტოს მას მოქალაქეობა, თუ არა, ასე ვთქვათ, ავტომატურ რეჟიმში მას უნარჩუნდება კიდევ. ავტომატურ რეჟიმში არაფერი არ უნარჩუნდება, მეგონი პირიქით. მე მეგონებით რაც მან განაცხადა. მან ისე კაცო, მან ისიც განაცხადა, რომ ვთქვათ, ბიზინა ივანიშვილის დავალებით ეს რაფალი ანცის საქმე, როგორც არის ცნობილი სკანდალური საქმეა და გასაგებია. ტრაგედია ოჯახში და გამოძიება ვერ დაადგინა, თქვა თქვი და უნაშო, მაგრამ პირდაპირ ის სრულიად სერიოზულად ინტერვიუში აცხადებდა, რომ ბიძინა ივანის დავალებით ქართულ მოუწრება მოკლა ბავშვი. მკვლელობაში მეც ესე იგი და მთელი პოლიტიკური ძალები ბრალდებული ვართ ბავშვის მკვლელობაში და სპეციალურად ჩაახშო ღვინის ქვევრში, იმიტომ რომ ესე იგი ქართველი ერი აღშფოთებული ვარ. ამას კაცი იძახის სერიოზულად, ახლა როგორ სერიოზულადაც, აი ეს სრული იდიოტიზმი გასაროვად ამ სიტყვაზე უნდა მივიღოთ, ახლა ამიტომ მის სიტყვას ფასი ნაკლებად. ანუ თქვენ თვლით, თქვენი პოზიცია ამ შემთხვევაში სამართლებრივი, რომ სამართლებრივი პოზიცია, მე არა ვარ იურისტი, მაგრამ მე ასე ვიცი და ნამდვილად ასეა, მე კი არ ვიცი ეს ნამდვილად ასეა უკრაინის კანონმდებლობით. როდესაც შენ რეგულობ უკრაინის მოქალაქეობა, შენ სხვა ქვეყნის მოქალაქეობა უნდა დატოვო, იმიტომ რომ არ ხდება უკრაინაში, არ არის. ასე იყო კვიტაშვილის შემთხვევაში, ასე იყო ქალბატონის ღულაძის შემთხვევაში, ანუ ყველა იგივე საყვარელიძის შემთხვევაში, მაქსიმ საყვარელიძეც იყო ლაპარაკი, რომ მან პარლამენტის წევრობა რატომ დათმო და ქვეყნის უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოს წევრობა დათმო იქ ასევე თქვა პროკურორის მოადგილეობაზე, ხო? იგივე მოქმედებს საქართველოს შემთხვევაში. ეხლა აქ როგორ იქნება ეს ავტომატურ რეჟიმში იქნება, ეს უკვე იურისტები უფრო კარგად განმარტავენ, მაგრამ ეს ასეა. უბრალოდ ასეა და მე მგონი ეხლა ამის შეფასება თავისთავად შეუძლებელია, ფიქრობ, იყოს პოზიტიური, თუ არაფერ ძალიან თავგადაკლული თავანისებელი მიხეილ სააკაშვილი. გასაგებია, მიხეილ სააკაშვილის თაყვანისმცემლების გარდა კითხვებს სამ საზოგადოების სხვა ნაწილიც, მათ შორის ქართული უცნობის ამორჩეველიც, ალბათ სავარაუდოდ პოსტოში კითხვების ლოგიკიდან ასე ჩანს, და მათ შორის ერთ-ერთი კითხვა, გასაგებია, მიხეილ სააკაშვილის ასე ვთქვათ საქციელს ეს ადამიანები ნაკლებად განიხილავენ, მაგრამ ამ შემთხვევაში ხელისუფლების მიმართ ჩნდება კითხვები. ყველაზე ხშირად დასმული კითხვა, თუ შეიძლება ასე ითქვას, არის ზუსტად ეხება ზუსტად იმ ლოგიკას, რომელიც თქვენს განავითარეთ რამდენიმე წუთის წინ, რომ უკრაინა და საქართველო არიან სტრატეგიული პარტნიორები და ამ პარტნიორობის კონტექსტში, ასე ვთქვათ, ჩვენ ნაკლებად უნდა მივაქციოთ ყურადღება ვის დანიშნავენ, ასე ვთქვათ, იქ გუბერნატორად და ასე შემდეგ. აქ საზოგადოების ნაწილი არც თუ იშვიათად, ალბათ პირველი არ ვარ ვინც გეტყვით ამას სვამს კითხვას, ხომ არ რჩება შთაბეჭდილება, რომ ხოლო ჩვენ უნდა ვიფიქროთ ამ სტრატეგიულ პარტნიორობაზე, ჩვენ უნდა მოვერიდოთ უხერხულ განცხადებებს უკრაინის ხელისუფლების მიმართ, უხერხულ ნაბიჯებს თუნდაც, მაშინ როცა უკრაინის ხელისუფლება საერთოდ არ თვლის ვალდებულად რაღაც გაუფრთხილდეს თუნდაც ჩვენთან პარტნიორობას. ის ჩათვლის უკრაინის ხელისუფლება, ჩათვლის თუ არა თავს ვალდებულად, მოიქცევა ჭკვიანურად თუ არ მოიქცევა ჭკვიანურად, მე ვფიქრობ, რომ ეს არც ერთ შემთხვევაში არ უნდა იყოს ჩვენი განსაზღვრული. რას მივიღებთ? პოლიტიკა არის პრაგმატული სფერო საკმაოდ. რას მივიღებთ ჩვენ უკრაინასთან ურთიერთობის დაძაბვით? ძალიან მარტივად შეგვიძლია ვთქვა, რომ ვერაფერს ვერ მივიღებთ პოზიტივს, მივიღებთ მხოლოდ ნეგატივს. მხოლოდ ნეგატივს. აქ არის საუბარი ხანდახან ღირსებაზეც, რომ ძალიან უღირსად გამოშტვილს ეს ყველაფერი. ღირსად, არაფერი უღირსი არის ის, რაც ქვეყნისთვის არის დამაზარალებელი. რაც ქვეყნისთვის უფრო დამაზარალებელია, ის არის უღირსი. და ახლა შექმნილია სიტუაცია, ეს სიტუაცია რომ შეიქმნა არ არის სასიამოვნო, ბუნებრივია და კომფორტული არ არის ჩვენთვის და მე სულ არ მსიამოვნებს ეს სიტუაცია მართალი გითხრათ, მაგრამ ერთია შენ გულში რას ფიქრობ და თქვა და უშოთ რა დამოკიდებულება გაქვს, რა ემოციური დამოკიდებულება და მეორეა ქვეყნის ინტერესები, პოლიტიკური ინტერესები და საქართველოს სტრატეგიული ინტერესები, იგივე თქვა რუსეთთან ურთიერთობის ამბავი, საქართველოს და უკრაინას შორის დაძაბულობა და ურთიერთობა, ასე ვთქვათ, გამწვავება ურთიერთობის ერთადერთი ქვეყანა ვისთვისაც ეს არის ხელსაყრელი, არის რუსეთი და არის პუტინი. აი სხვას ეს არავის არ აწყობს. უბრალოდ არ არსებობს ასეთ. ეხა ამიტომ ჩვენ თავს უნდა მოვთხოვოთ, ჩვენ ვერ ვასწავლით ჭკუას სხვა ქვეყანას, რომ გინდა თუ არა შენ მოიგეცი სწორად, ან ასე მოიგეცი, ან ისე მოიგეცი, ესე გარდანიშნო, ეს არც არ გააკეთოთ. ჩვენ უნდა გავაკეთოთ ის, რაც ჩვენი ქვეყნისთვის იქნება სასარგებლო. ეს არის თავმოყარეობაც, ეს არის ღირსებაც და ყველაფერი ეს არის. ეხლა თუმცა ეს ნებისმიერ შემთხვევაში ანუ პოლიტიკური კონტექსტის გარდა, ასევე ამას როგორც ყოველ შემთხვევაში ანალიტიკოსები აფასებენ, სამართლებრივი ასე ვთქვათ შემადგენელიც აქვს. ანუ რა თქმა უნდა, ეს არის უკრაინის ხელისუფლების შიდა საქმე და ჩვენ ამაში ვერ ჩავერევით და არც ჩავერევით, მაგრამ ზოგადად თქვენ როგორ ფიქრობთ? თქვენი პირადი პოზიცია როგორია? ეს არის ზოგადად საქციელი, რომელიც
ეს შეიძლება მოკავშირე ქვეყანამ და მოკავშირე ქვეყნის ხელისუფლებამ. ამ შემთხვევაში მე ვარ ამ შემთხვევაში ხელისუფლების წარმომადგენელი, იმ პარტიის წარმომადგენელი, რომელიც ხელისუფლებაშია, კოალიციაშია, კოალიციის ერთ-ერთი სუბიექტია, რომელსაც აქვს სამი მინისტრი და ხელისუფლებაში, მათ შორის თავდაცვის მინისტრიც, ანუ ერთ-ერთი ესეთ სტრატეგიული სფეროა ჩაბარებული. მე ამ შემთხვევაში ჩემ პირად დამოკიდებულება არის, რაც არის საერთოდ დამოკიდებულება ხელისუფლების ზოგადად და რაც არის პარტიის დამოკიდებული. აქ სხვა დამოკიდებულება არ შეიძლება იყოს. აქ არც ერთი განცხადება, რომელიც საქართველოს მხრიდან გაამწოვებდა საქართველო-უკრაინის ურთიერთობებს, არ იქნება სწორი. ქართული სახელმწიფოს ისტორია. პირადად ეხა ვიღაცა პოლიტიკოსი მოგწოს, ვიღაცა არ მოგწოს, ვიღაცა შეცდომებს უშვებს, ჩვენ ვერ გავსჯით, როგორც გითხრა, არ იქნება ეს სწორი. იმიტომ რომ როდესაც რაღაცა პოლიტიკაში ასეა, როდესაც რაღაცას აკეთებ, ამას მოყვება გარკვეული შედეგი. და ჩვენ ყოველთვის უნდა დავთვალოთ რა შედეგი მოყვება. ეს უკეთესი იქნება ჩვენი ქვეყნისთვის თუ არ იქნება. როდესაც აკეთებ რაღაცა ნაბიჯგავ ეს მარტო საქართველო-უკრაინას არ ეხება. ბევრი ამას ეხება და აქ შეგვიძლია გარკვეულწილად თვითკრიტიკულებიც ვიყოთ, როდესაც რაღაცა ნაბიჯგავ შე ყოველთვის უნდა დაფიქრდე იმაზე, რომ რა მოყვება ამას. ანუ მიაღწევ თუ არა იმ შედეგს, რომელიც დაისახე. ხა, ყოველთვის ადვილია ყველაფერი თქვა, რომ აი მოდი ეს ასე იყოს. კი, იტყვი, მაგრამ მე იქნება ისე და პოლიტიკაში საბოლოო ჯამში, როდესაც ხდება გარჩევა კარგის და ავის, გარჩევა ხდება ის მიხედვით, რას მიაღწია, რა გააკეთე, რა პოზიცია დაიჭირე. თორე თავისთავად ეხა სიმართლის ხმა არის ჟურნალისტების, ანალიტიკოსების, ექსპერტების პრიორიტეტი. პოლიტიკოსის პრიორიტეტი არის საქმის კეთება, რომ მან უნდა დადო შედეგი. თუ შედეგი არ დადე, ისეთი პოლიტიკა გასაგებია, გასაგებია. და კიდევ მეორე კითხვაც, რომელიც ასე თქვა, თუ შეიძლება ასე თქვა, საზოგადოებიდან წამოსული კითხვა, რომელიც ძალიან ხშირად ისმევა, ასევე და ალბათ პირველი არც აქვეკნები თუ ამ კითხვას დავსვამ. ხომ არ ფიქრობთ, რომ ან ყოველ შემთხვევაში ეთანხმებით თუ არა საზოგადოების იმ ნაწილს, რომელიც ფიქრობს, რომ მიხეილ სააკაშვილის ეს პოლიტიკური რეაბილიტაცია, თუ არ ვიცი, შეიძლება სხვა ტერმინები გამოვიყენოთ, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში ის, რაც ახლა უკრაინაში ხდება, არის პრინციპში ქართული ოცნების მიდგომის შედეგი, რომელიც მაშინ, როდესაც ჯერ კიდევ საქართველოსში იმყოფებოდა მიხეილ სააკაშვილი, არ აღძრა მის წინააღმდეგ საქმე, არ ასე ვთქვათ, დაიწყო სამართლებრივი პროცედურები და პრინციპში მისცა საშუალება მას ქვეყნიდან წასულიყო და შემდეგ გვახსოვს ასევე კოაბიტაციის პერიოდიც, გვახსოვს ასევე უმრავლესობის ციტატებიც ხშირად ამას, ეს ციტატები მოყავთ ხოლმე სოციალურ ქსელებში, რომ ნაციონალური მოძრაობის გადარჩენა არის ასე ვთქვათ დემოკრატიისთვის კარგი და ახლა ხომ არ იმკის ხელისუფლება იმ ასე ვთქვათ დამოკიდებულების შედეგს, რა დამოკიდებულებაც მას თავიდან ჰქონდა ნაციონალური მოძრაობის მიმართ. მე ვფიქრობ, რომ ხელისუფლება რომ არ წავიდა რევანშისტული გზით, ანუ ის არ წავიდა პირდაპირ რეპრესიების გზით, ვთქვათ, პოლიტიკური მოწინააღმდეგეს ახან მოვიდა ხელისუფლებაში, არ გადავიდა პირდაპირ პოლიტიკურ რეპრესიებზე. პოლიტიკური რეპრესიები იქნებოდა, ეს შეიძლება ვიღაცას ეწინა ძალიან და რაღაც დარჩა ამ გულნატკენ, მაგრამ ფიქრობ იყო სწორი. იმიტომ რომ რაოდენ დიდი და ცუდი წარმოდგენაც არ უნდა ქონდეს ჩვენ ადამიანზე, დანაშაული არის ძალიან კონკრეტული ხედება, რომელსაც ჭირდება კონკრეტული დასაბუთება. მით უმეტეს უცებ წეხება ყოფილ ხელისუფლებას, მით უმეტეს ეს უცებ წეხება იმ ხელისუფლებას, რომელიც თითქმის 10 წელი ქვეყანას მართავდა, რომელსაც აქვს გარკვეული საერთაშორისო კავშირები, აქ ყოველი ბრალდება. ყოველი, ასე ვთქვათ, საბრალდებო დასკვნა უნდა იყოს ძალიან გამაგრებული, სერიოზულად გამაგრებული ტკისებულებებით. მე სულ მომყავს ეს მაგალითი, როდესაც ვთქვათ, ყოფილ ხელისუფლების მიერ დამოკიდებულებაზეა. არაერთხელ მომიყვანია სხვადასხვა გამოსვლებში, ეს არის ვთქვათ იგივე ჩილეს დიქტატორის პინოჩეტის მაგალითი. მე ძალიან გვიან ეს არათუ გვიან, საერთოდ საინტერესოა თავისთავად, ახლა ჩვენთვის მიხეილ სააკაშვილის მართველობა ეს ისეთია, როგორც იტყვია, ჩვენ იმ ტრამვიდან ჯერ კიდე გამოსული დიდი საზოგადოების დიდი ნაწილი არ არის. ანუ რაც მაშინ იმის მართლობის შედეგი იყო და ხა ჩვენ რო ავიღოთ და შევადაროთ თქვათ იგივე პინოჩეტის მართლობას ჩილეში. პინოჩეტის მართლობის დროს რამდენიმე 1000 ადამიანი იქნა დახოცილი, პედაპირ და უგზოუკლოდ დაკარგული 1000ობით. ეხა სააკაშვილის რეჟიმი ძალიან სასტიკი იყო და მე არანაირი ის არ მაქვს, ასე ვთქვათ, ილუზია, რომ სააკაშვილის რეჟიმში იყო რაღაცა დემოკრატიული ან ესეთი ლიბერალური და ესეთი რაღაც დემოკრატიული ევროპული ტიპის ღირებულების ამკვიდრები და თითქოს არ მაქვს ეს ილუზია, მაგრამ 1000ობით ადამიანი არ გაუნადგურებია ნამდვილად. სააკაშვილის რეჟიმი თუმცა ძალიან სასტიკი იყო. ჩილეში, მიუხედავად იმისა, რომ ეს 1000ობით, რამდენიმე 1000 ადამიანი იქნა პოლიტიკური რეპრესიის მსხვერპლი ზუსტად. მიუხედავად იმისა, რომ შემდგომში ასევე დემოკრატიული არჩევნების გზით, სხვათაშორის, როგორც ჩვენთან მოვიდა ის ხალხი, რომლებიც იჯდნენ ციხეში. იმ რეჟიმის ზოს პატიმრები, აი იქ დროინდელი პოლიტპატიმრები მოვიდნენ ხელისუფლებაში და დღემდე იმ პოლიტპატიმრები არიან კიდე ჩილეს ხელისუფლებაშიც გონი. და
ამ ხალხმა რა თქმა უნდა აღძრა საქმე, დიდხანს მიდიოდა ძიება, მაგრამ კარგა ხნის განმავლობაში ვერ მოხერხდა მისი ასე ვთქვათ გასამართლება. ბოლოს ოდესაც მოხერხდა. და მე მახსოვს ის მომენტი, როდესაც ის დააპატიმრეს ესპანეთში და ინგლისში. ინგლისში ის ტეტჩერი გამოვიდა, მგონი საერთოდ მარგარეტ ტეტჩერი იყო პენსიიდან პირდაპირ პრესაში და იქ უამრავი ადამიანი ამერიკის შეერთებულ შტატებში და დიდი პოლიტიკოსი რომ პირდაპირ მოითხოვეს გათავისუფლებას. საქართველოს ეხა თლადასეთი ისე ამბავი არ ყოფილა, მაგრამ არ არის ასე მარტივად საერთაშორისო დონეზე ის რომ ყოფილი პრეზიდენტი, რომელიც ასე თუ ისე იგივე დასავლურ სამყაროსთან კარგი ურთიერთობაა გაწყობილი, რომელსაც აქვს რაღაცა გარკვეული კავშირები, მათ შორის ლობისტური კავშირები, რაღაცა ვალდებულებები აღებული, რაღაც ვალდებულებები შესრულებული, რომელთანაც ასე თუ ისე ითვლებოდა მოკავშირედ იმ სამყაროსი, აი ის მერე ასე ხელაღებით რაღაცა უცებ სწრაფად 1-2 წელიწადში, გინდათ 5 წელიწადში უცებ რაღაცა გაიმეტონ საციყვით. ეს ასე არ ხდება. ეს შეიძლება არ იყოს მაინცდამაინც სამართლიანი, მაგრამ პოლიტიკური ლოგიკა ამაში არის. იმიტომ რომ როდესაც ჩვენ გვაქვს ახლა ურთიერთობა ქვეყნებთან, მეურ ქვეყანასთან არ დავასახელებ, პოლიტიკოსი გაცოდა უხარულიც არის კონკრეტულ ქვეყანამ მიუთითო. სადაც მაინცდამაინც დემოკრატიული რეჟიმები შეიძლება არ იყოს. არ იყოს დიდად დემოკრატიული რეჟიმი, მაგრამ ჩვენ ამის გამო იქაურ ხელისუფლებას არ ვაკრიტიკებთ. და მითუმეტეს ჩვენ არ გავიფუჭებთ ურთიერთობას ისე იქ, რომ რაღაცნაირად სერიოზულ კონფლიქტში შევიდეთ, ხო? ასეთი პრაგმატულიზმია სამწუხაროდ ყველა მიცის რა რეჟიმიც იყოს საქართველოში. მე დარწმუნებული ვარ, ეციან დასავლეთშიც ყველა, მაგრამ არავის არ უნდა ის რომ აქ ეს მოხდეს, აი ძალიან მკვეთრად. ეს ერთია და ხა ჩვენ რა თქმა უნდა ერთია, როდესაც დამნაშავეების დასჯაზე ვლაპარაკობთ, ამ დამნაშავეები შეიძლება იყოს როგორც უმაღლეს პოლიტიკური თანამდებობის პირი, ისევე ვთქვათ ვიღაცა პოლიციელი, რომელიც შემსრულებელი დანაშაული შემსრულებელი დანაშაული ჩაიდება. ეს პროცესი რა თქმა უნდა არ უნდა გაჩერდეს, ეს პროცესი უნდა გრძელდებოდეს, ეს პროცესი უნდა იქნება კიდე დარწმუნებული ვარ გაგრძელდება, თუმცა როგორც გითხარით, ის პირები, რომელსაც პოლიტიკური თანამდებობა ეჭირა და მაღალი პოლიტიკური თანამდებობა, მათ მიმართ კიცებულებები უნდა იყოს იმდენად ეჭვმიტანილი, იმდენად მტკიცედა, იმდენად ასე ვთქვათ, აი როგორ გითხრათ, დამაჯერებელი ყველასთვის. რომ იქ არ დარჩეს არავის, უნდა ეჭვმიტა. გვინდა თუ არ გვინდა, ნებისმიერ შემთხვევაში ეს ამას აქვს თავისი პოლიტიკური ფასი და პოლიტიკური შედეგი. ეს ასეთი რეალობა, ასეთი ცხოვრება და ყოველთვის ასე იქნება. ასე იქნება ყოველთვის. ჩვენ ისიც გვახსოვს მაგალითად, რომ გიორგი მიხელ სააკაშვილს რა ეხალისებოდა სიტუაციაზე ედუარდ ჩევარდნაძეს, რომ როდატოვა თავის დროზე და არ მოთხო, არ გაასამართლა. ბევრი უყენებდა მას ამის ბრალდებას და ჩვენ ვიცით მიხელ სააკაშვილი როგორი პოპულისტი იყო, როცა ასე სჭირდებოდა. თუმცა ედუარდ შევარდნაძე მიხელ სააკაშვილისგან განსხვავებით არ დანიშნულა რომელიმე ქვეყანაში რამე თანამდებობაზე. ედუარდ შევარდნაძეც ასაკის არის. ხადია ასაკის მომენტი, მაგრამ აი სააკაშვილის შემთხვევაში, მაგრამ თუნდაც პინოჩეტისგან განსხვავებითაც ცოტა ამბავია, რა თქმა უნდა ცოტა სხვა. ანუ ხა პინოჩეტი დაუშვათ შეიძლება არ გადასცეს ჩილეს და ამ კონტექსტში აბსოლუტურად დაგეთახმოთ, ალბათ საზოგადოების უმეტეს ნაწილს, მაგრამ პინოჩეტი არ მუშაობდა დაუშვათ გუბერნატორად რომელიმე ქვეყანაში. საქართველოს გუბერნატორად არ წასულა. სააკაშვილი იყო პრაქტიკულად პოლიტიკურ პენსიაზე გასული და უკრაინის ამბების მეშვეობით მან მოახერხა პრაქტიკულად აქტიურ პოლიტიკაში მობრუნება. სანამ ეს უკრაინის ამბები დაიწყო, ის იყო ჩვეულებრივი პოლიტიკური პენსიონერი, რაღაც უნივერსიტეტში კითხულობდა ლექციებს. ეს იყო მისი საქმე და პრინციპში როგორც პოლიტიკოსი ის პრაქტიკულად ითვლებოდა რომ დამთავრდა. მან მოახერხა უკრაინის უკრაინაში მიმდინარე მოვლენების მეშვეობით კვლავ შემოსვლა აქტიურ პოლიტიკაში და რამდენადაც საქართველოს პოლიტიკაში ვერ შემოვიდა, ცდილობს რა იქ დაიმკვიდროს ეთქობა თავი და ეს შეიქმნას რაღაც პლაცდარმი იყოს მისთვის მერე შემდგომი მოვლენებისთვის, მაგრამ ნუ ახლა ეს მე მგონია რომ უტოპია. ხათაშორის ამ თემა ძალიან კარგ თემას შეეხეთ და მოდი ამაზე განვაგრძოთ სწორედ საუბარი. ანუ რასაკვირველია საზოგადოების როგორც უკრაინული ისე ქართული საქართველოს საზოგადოებაში, მედიაში, ექსპერტულ წრეებში რამდენიმე ვერსია განიხილება, როგორ შეიძლება განვითარდეს მოვლენები მიხეილ სააკაშვილისთვის მომავალში, რა შეიძლება ის გეგმავდეს. ერთი გეგმავდეს მისი მოვლენება ხელისუფლებაში არის აბსოლუტურად გამორიცხვა. ერთი რომ საქართველოში შეიძლება ის ასე ვთქვათ მოვლენდეს ხელისუფლებაში, შეეცადოს ამას, არ უცი რამდენად ეს როგორ გამოუვა ეს სხვა თემა რასაკვირველია, მაგრამ შეეცადოს, ანუ მისი გეგმები ის გეგმავს საქართველოში მოვლენებას ხელისუფლებაში და ამას აცხადებს თავად. მეორე ვერსია რომ ის გეგმავს უკრაინის ხელისუფლებაში გაცილებით უფრო ისეთ სერიოზული თანამდებობების დაკავებას და ეს პოსტიც განიხილება როგორც ერთგვარი პლაცდარმი. თქვენ როგორ ფიქრობთ, რა ხელა ალბათობა როგორც ერთი ისე მეორე ვარიანტის პრაქტიკაში განხორციელების და რას შეიძლება ეს ნიშნავდეს საქართველოსთვის რეალურად? მე არ მგონი არ გაჩვენებასები გადაჭარბებით მის როლს ამ შემთხვევაში, აგერ იქნება კაისად შემოდგომაზე არჩევნები,
ნახავთ, რაც მოხდება, მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ იმაში, რომ ნაციონალური მოძრაობა ვერ გაიმარჯვებს და ვერ მოვა ხელისუფლებაში და შესაბამისად სააკაშვილიც ვერ მობრუნდება ვერანაირად, როგორც ხელისუფალი. ეს მეჩნია აბსოლუტურად გამორიცხულა დღევანდელი რეალობიდან გამომდინარე და შეუძლებელია რა ესეთი მოხდეს უბრალოდ ამ წელიწადნახევარში. Ну, რაღაც ადამიანებს უცებ ნაციონალური მოძრაობა გახდეს პოპულარული. ჩვენ ყველა ვიცით, არჩევნები ტარდება ასე თუ ისე. ეს ტრადიცია დამკვიდრდა ახალი ხელისუფლების მოსვლის შემდეგ და სერიოზული მიღწევა პირდაპირ თქვა ესა რომ არ ყალიბდება ჯერჯერობით არჩევნები, არ ხდება არჩევნების გაყალბება, ტარდება ასე თუ ისე ნორმალურად და დარწმუნებული ვარ ეს არჩევნებით ჩატარდება ნორმალურად, არ გაყალბდება, ნუ და ხალხი მისცემს ხმას იმას, ვისაც თვლის საჭირო და არა იმას, რომ რაღაც იძულები და პოლიციის ძალი და იქ ვიღაცა იქ კოორდინატორების ზეწოლის მეშვეობით ნანც მოძრაობას ყავს საკმაოდ მყარი ელექტორატი, რომელიც მას ხარს დაუჭერს და მე დარწმუნებული ვარ, ისინი იქნებიან პარლამენტში წარმოდგენილი. მაგრამ ეს არის მაქსიმუმი, რაც მათ შეუძლიათ. ეხლა სხვა ყველანაირი სცენარი, ხელისუფლებაში მოსვლის რაღაცა რევოლუციური სცენარები, რაღაცა მასობრივი გამოსვლების ორგანიზება, ეს არის შეუძლებელი. მით უმეტეს, ეხლა ნაციონალური მოძრაობას რაღაცა წამოიწყოს სერიოზული აქციები ხელისუფლების, ასე ვთქვათ, გადადგომის მოთხოვნით. ან გადაგდების. გადაგდების. ეს იქნება, ვფიქრობ, ნაციონალური მოძრაობის სრული კრახი. და შეიძლება უკრაინასთან დაკავშირებულ პრობლემებს. უკრაინაში აღარ ასიზამს, როგორ გააკეთეს. ზუსტად ამიტომ არის მნიშვნელოვანი ეს, რომ როგორც თავად ბრძანეთ, ძალიან დაკავშირებულია ამ ორი ქვეყნის ბედი, თუ შეიძლება ასე ვთქვათ. ეს ასეა, მეორე ხერხა ერთად ეს გარკვეულწილად მის პოლიტიკურ კარიერასაც ეხმიანება. უკრაინაში და ბერბულ საბჭოთა ქვეყნებში საკმაოდ სერიოზულად არის გავრცელებული ეგრეთ წოდებული ლეგენდა ქართულ საქართველოში მიმდინარე რეფორმებს. სააკაშვილი ზოგსაც გაკეთდა. ანუ ეს ლეგენდა მუშაობს ძალიან სერიოზულად, ასე ვამბობ ლეგენდას, რომ აქ იყო რაღაცა ჭაობი და უცებ ამ ჭაობიდან რაღაცა იშვა თანამედროვე ტიპის სახელმწიფო. ეს შეთაშორის იმდენად ყარად იყო, საკმაოდ ყარად იყო და ბევრი რამეც ეს უცხოეთი და ცოტა სხვანაირადაც ჩანდა, მე თვითონ მყავს ეხა ისე რომ ვთქვა. აი ნაცრობები იყოს ლიტველი საკმაოდ ახლობელი ოჯახის, რომელიც თან არ არის უბრალო ადამ უბრალო ასე ვთქვათ ჩვეულებრივი მოქალაქე იმ გაგებით, რომ არის ჟურნალისტი, პოლიტიკური ჟურნალისტი. უფრო ინფორმირებული უნდა იყოს. დადის საქართველოში. იდეაში ვიდრე ჩვეულებრივი მოქალაქე. დადის ამ პოლიტიკურ პროცესებს იცნობს. არჩევნებზე დაგვებებელია 2007 წლიდან 8 წლიდან მოყოლებული სულ არის არჩევნებზე იყო, დადიოდა. მუდმივად ჩვენ გვიცნობს გადასარევად და პირადად მეც შემეგობრებსაც ვისთანაც ის მას ურთიერთობა ჰქონია საქართველოსთან ამ ადამიანს. Ну, ყველა იყო სააკაშვილის დროს, ну, ან ოპოზიციური განწყობის და ძალიან უკვირდა რა არ მოგწონთ ამ სააკაშვილის რას ერთში და უნდა და აგინდა და რა ყველა ფისკურში, საქმის კურში, ყველა საქმის კურში, ყველა დაპატიმრებების იმისი. აბა ეხა თავიდანვე დემოკრატიების გაუგია. სამაგეროთ აი აეროპორტი აშენა, აგერ გზები იგება, აი პოლიცია ქთავს არიღებს. უკრაინაში ის რომ პოლიცია თქვა არიღებს ქთავს, ეს ითვლება რაღაც სასწაულად. შეიძლება ძალიან მარტივად გადაიჭა, მე ვფიქრობ 2007 და 8 წელში კი რომ 2006 წელში უკვე ეს გადაჭრილი იყო ეს საკითხი, როდესაც პატრულის რეფორმა გაქორწიელდა 2005 წელს, მე მგონი 6 წელს დასრულდა პრაქტიკულად თავარი საქმე მაშინ მორჩა. ის რომ უმაღლესი მოწყობაზე ხთავს არიღებენ მაგალითად, ის რომ პასპორტის აღებაზე ხთავს არიღებენ, ეს უკრაინელს, ლიტველსაც კი ეჩვენებოდა, წარმოუდგენლად ეჩვენებოდა, იმიტომ რომ საქართველოს ემა თავისებური წარმოუდგენლად. თუმცა ალბათ საინტერესოა ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ, ამის თარიღი, როცა შეიძლებაარაკები რომ აი ეს დაიჭირიას ეს მოკლეს ის ანუ ევროპელებისთვის ამ შემთხვევაში საქართველოსში მისაღები იყო და არის დემოკრატიის დათრგუნვა, შენებლობის დემოკრატიის დათრგუნვა არისო, მაგრამ იმათ ქონდა და ესეთი სტერეოტიპული წარმოდგენები არასწორი ჩემს აზრით, საკმაოდ არასწორი, რომ ჯერ ეს უნდა გააკეთო და მერე დემოკრატია. მე ეს სულ მახსოვს, მე მახსოვს დაწყებული სვიად გამსახურდიას დროს იყო ჯერ კიდევ ასეთი ლოზუნგი, რომ ჯერ დამოუკიდებლობა მოიპოვოთ, მერე ვფიქრობ დემოკრატიას. მერე იყო რომ აი ჯერ სახელმწიფო ავაშენოთ, ეხლა სააკაშვილის დროს რეალურად სააკაშვილის ლოზუნგი იყო გარკვეულწილად მოდიფიცირება აი ძველი ლოზუნგის, ჯერ დამოუკიდებლობა, მერე დემოკრატია. ის გვეუბნებოდა რომ მოდი ჯერ სახელმწიფო ავაშენოთ და მერე დემოკრატია. ამას ხმამაღლა არ ამბობდნენ, მაგრამ სიამდვილეში არავითარი მერე აღარ დგება. როცა ასეა, იმიტომ რომ ის ხდება თვითმიზდური, როდესაც სააკაშვილმა დაიწყოს ძალაუფლების გამტკიცება, მედიაზე კონტროლი, ბიზნესზე კონტროლი, სასამართლოზე კონტროლი, მე ეს იქცა თვითმიზდურად. და უკვე 2012 წლისთვის ეს იყო უკვე მე ვიტყოდი მარაზმის მდგომარეობაში ვიყავით. რომ არ წასულიყო სააკაშვილი, ჩვენ არ ვიცით რა დღეში აღმოჩნდებოდი და ძალიან ძიმე ვითარებაში იყო უკვე, იმიტომ რომ თვითმიზნურია, თვითშენახვაზია უკვე, იმიტომ რომ ავტორიტარულ რეჟიმს
ჭირდება შემსრულებლები. ხო ეს არ არის რაღაცა ეს რეჟიმი, რომ აი ვიღაცა 4 კაცი ზის და ის 4 კაცია მარტო. კონკრეტული შემსრულებელი უნდა ადგილზე, ვინც ამას აღასრულებს იმ ნებას. ეს არის პოლიცია, ეს არის უშიშროება, ეს არის კოორდინატორები, რაღაცი ფანები, ბინათმესაკუთრე და აფხანაგობების დამჟდობები, რაღაცა ზონდერბრიგადები. ანუ მთელი რეპრესიული უზარმაზარი აპარატი გჭირდება, რომ ეს აკონტროლო ყველაფერი, ბიზნესის შენაკონტროლო სასამართლოს არ ეს გჭირდება. ეს რა თქმა უნდა იწვევს ასეთი ადამიანების მომრავლებას. ეს ადამიანები მე შესანახი ყავს, მე შენ თვითონ ხდები მათი მძევალი. იმიტომ რომ იმას ფული უნდა უხადო, ის შენ გჭირდება და რახან ფული უხადე, მე დამდებას უნდა დანიშნო, რაღაცა ხა თუ ის დაჭაგრე, მეორე აღარ მოგემსახურებ. ამიტომ ეს შეიძლება იყოს ბიციერი წრია, როგორც კი შენ ავტორიტარული რეჟიმით ცდილობ რაღაცა გააკეთო და საქართველო არ არის ის ქვეყანა, რომელიც იწყებოდა ნულიდან. ეს არის ქვეყანა თავისი ისტორიით. მათ შორის არა მარტო კულტურული და რაღაც ისეთი დიდი ისტორიით, დიდი ფესვებია. პოლიტიკური ისტორიაც აქვს უკვე. ახლა მაგალითად ჩვენ გვაქვს 25 წლიანი გამოცდილება ქართული პოლიტიკის და რაღაც აქედან დასკვნების გამოდან უნდა შეგვეცროს. ჩვენ ვერ გუობთ ავტორიტარიზმს, პირდაპირ ვთქვა, ვერ გუობთ დიქტატურას, ვერ გუობთ ავტორიტარიზმს, ვერ გუობს ეს ხალხი რაღაცა მასზე ზეწოლას. ეს შეიძლება ცოტახანი ყოველას უხარია რომ რაღაცეებს იჭერენ კორუმპირებულებს თავიდან. მერე ეს რომ ეს დაჭერები ცდება უკვე საყოველთაო ხდება და უკვე პოლიციის ძალმომრევობა გადაცდება რაღაც უარს, რომ მერე ეს არ მოწყოს არავის. ასე ვარ, მაგრამ ეს უცხოელისთვის შეიძლება რთული გასაგები იყოს, ამიტომ მე სადღაც მესმის, თქვათ იგივე პოსტსაბჭოთა ქვეყნებისა, რომელთაც პრობლემებს ახლა დაახლოებით არიან იქ, სადაც ჩვენ ვიყავით 90-იან წლებში. გასაგებია. აი მათი სადღაც გასაგები არის. ცოტა დრო გრჩება და მინდა სხვა თემებსაც შევეხო. არჩევნები ახსენეთ და ბრძანეთ რომ არჩევნებზე გამოჩნდება პრინციპში ვის რისი მიწევა შეუძლია. არჩევნების და განსაკუთრებით მაჟორიტარული სისტემის თემა ერთ-ერთი აქტუალური საკითხი იყო იმდინარე კვირის მანძილზე, ბოლო რამდენიმე დღის მანძილზე, მას შემდეგ რაც არაკონსტიტუციურად იქნა ცნობილი მაჟორიტარული ოლქების განსაზღვრის წესი. თქვენ იქნა ოლქების განსაზღვრის წესი, არა მარტო მაჟორიტარული, საერთოდ საარჩევნო ოლქების განსაზღვრის წესი. თუმცა აი დისპროპორცია ხმებს შორის, რომელიც მას იქ ძალიან მარტივია, ევროპელებსაც აქვს ეს რეკომენდაციები, ვენეციის კომისიასაც აქვს ეს რეკომენდაცია, რომ არ უნდა იყოს თქვა ერთი ოლქი სიტყვაზე, სადაც არის 5000 თუ 10000 ამორჩეველი და მეორეგან თქვა დანის ოლქი როა, სადაც არის ნუ ლამის 9 მილიონი თუ 300000. ეს არ ანუ იმასაც ერთი წარმოადგენელი, ამასაც ერთი მანდატი, ეს არასწორია. ბალანსი და თანაბრობა ირღვევა. ეს გასაგებია. ჩვენი პოზიცია ეს არ ნიშნავს მაჟორიტარული არჩევნების გაუქმებას, ანუ საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებას არ გაუქმებია მაჟორიტარული არჩევნები როგორც ასეთი. ანუ პარლამენტის თავმჯდომარემაც განაცხადა, რომ ოკეი უნდა იყოს თანაბარი, არის უბრალოდ ფაქტის კონსტატაცია. ახლა რაც შეეხება ჩვენ პოზიციას, ახლა თავისთავად რესპუბლიკურ პარტიას ადრესნა თქვაბი აქვს და ახლაც ვადასტურებთ, რომ ჩვენ მიგვაჩნია ყველაზე სწორად და მართებულ ფორმად რეგიონულ პროპორციული სისტემა, ეს არის რამდენიმე მრავალმანდატიანი საარჩევნო ოლქი საქართველოში, სადაც პროპორციული სისტემით მოხდება ხმის მიცემა, ეს მიგვაჩნია ყველაზე სწორად და მაგრამ რამდენადაც მიჩნდეს რუბილია მინდინარიოს მაინც კონსულტაციები უბრალოდ. ანუ თქვენ ეთანხმები 14 პოლიტიკური პარტიის და 8 პოლიტიკური პარტიამ და მაგალითად ცოტა მათ უცნაური ის წარმოაყენენ. მათ თქვენს პროპორციული არჩევნები რეგიონალ პროპორციულზე რეგიონალ პროპორციული იყო, ნახევარი რეგიონალ პროპორციულიო და ნახევარი პარტიული. ამას ჯობია იყოს ჩვენ ფიქრობთ რომ თლიანად რეგიონალ პროპორციული უნდა იყოს და არა ნახევარი. აა, გასაგები. ანუ თქვენ თვლით რომ თლიანად რეგიონალ პროპორციული. უფრო მეტად გეტყვით იმ შემოთავაზებული ვარიანტ ჯობია საერთოდ არ იყოს რეგიონალ პროპორციული და თლიანად იყოს ერთი პარტიული სია. ანუ ეს ნახევარი უფრო ცუდია ვიდრე ერთიანად იყოს ამ ერთიანი პარტიული სია ყველგან ან რეგიონალ პროპორციული თლიანად. ეს ორი ვარიანტი არის უფრო უკეთესი და უფრო მარჯვე და უფრო კარგი ეს არის რესპუბლიკური პარტიის პოზიცია. არა, ჩვენ გვაქვს ეს პოზიცია, მაგრამ ეს ჩვენ ვართ კოალიციის წევრები, ბუნებრივია, ჩვენ კოალიციის პოზიცია ქონდა, ხა ეს არ არის დღეს არ მიგვიგონია ეს პოზიცია, ადრე გვაქვს ხელის გვაქვს ამაზე მოწერილი რაღაც განცხადებებში, თუმცა ჩვენ მიმდინარეობს კონსულტაციები. დავით საგანელიძემ ხოთაშორის განაცხადა, რომ უთანხმოებები ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში შეთანხმება კოალიციის შიგნით არ არის მიღწეული. დიახ, კოალიციის შიგნით მიდის კამათი ამასთან დაკავშირებით, თუ რა პოზიცია იქნება მთლიანად კოალიციაში. ჩვენ ვართ ორიენტირებული იმაზე, რომ მივიღოთ კარგი შედეგი და რეალური შედეგი. თუ ეს რეალური შედეგი იქნება პროგრესი, ჩვენ შეიძლება რაღაც კომპრომისებზე კიდე წავიდეთ, თუმცა როგორც გითხარით, სწორად მიგვაჩნია ეს, რომ რეგიონალური პროპორციული სისტემა. ანუ მაგრამ
მარტო ჩვენ არ წვეთ როგორც ვიცით და ეს კოალიციური გადაწყვეტილება უნდა იყოს ამის თაობაზე და მაქვს იმედი და გამოთქვა იმედს რომ მივახცევთ კოალიციურ შეთანხმებას ამის თაობაზე. კიდევ ერთი თემა რომელზეც აუცილებლად ძალიან მაინტერესებს თქვენი კომენტარი, ეს არის ეროვნული ბანკის თემა ზოგადად რაც უკავშირდება მთლიანად ამ საფინანსო სავალუტო პროცესებს ბოლო რამდენიმე თვის მანძილზე განვითარებულს და ამასთან დაკავშირებით საკანონმდებლო ინიციატივა რომელიც არის შესული პარლამენტში და რომელიც თანახმადაც ზედამხედველობის სამსახური უნდა გამოეყოს ეროვნულ ბანკს. თქვენ ამ ინიციატივას როგორ აფასებთ და ბატონო ეხა მე პარტიული პოზიცია აქვს შემოშებული, არ არის ეჭირობით შემიძლია თქოს პარტიული, მე არ ვარ ფრაქციის წევრი და იქ პოზიცია შემოშებული. პირადად ჩემი დამოკიდებულება არის რომ ნუ ეხა სავალუტო კრიზისის დაბრალება ეროვნული ბანკისთვის და რაღაცნაირად აქ არ გონია რომ იყოს ფლად გამართლებული. ამ შემთხვევაში გამოტანას რაც შეეხება, გამოტანას. ეხა ასეთი ვარიანტები არსებობს სოფლიოში, მაგრამ ეს არის უფრო იცით აი ცოტა უცნაური რა არის. ეს არის უფრო აი ბენდუქიძის და ნეოლიბერალური ეკონომიკის იმდევართათვის დამახასიათებელი ისინი. გამოტანა? დიახ. მათი თვალთახედვით არის ეროვნული ბანკი არ უნდა იყოს მარეგულირებელი ორგანო და ეს უნდა იყოს სამგე რაღაცა სხვა სტრუქტურა. ანუ უფრო აქეთკენ გადადგულინა ბიჯი, ანუ ეს არის უფრო შეიძლება ითქვას სააკაშვილის ნეოლიბერალიზმში და უფრო ნეოლიბერალური ნაბიჯი ვიდრე ქართული ოცნების ზოგადად დეკლარირებული პოლიტიკური კურსი. და ეს ხვათაშორის გააკეთა თავიზოზე მიხეილ სააკაშვილი და შემდეგ უკან დააბრუნა, იმიტომ შეიქმნა პრობლემები. კარგოული პრობლემები შეიქმნა ეს და ამიტომ არ ვიცი არავარ მე დარწმუნებული რომ სწორი ნაბიჯი. თუმცა აქ საუბარი ხელისუფლების მხრიდან ხოსტოში პარლამენტში ინიციატორების მხრიდან არის იმაზე რომ შესაძლოა თეორიულად უფრო სწორი იყოს ის რაც დღეს არის, მაგრამ ამ შემთხვევაში შეიძლება პოლიტიკური პრობლემები იმ გაგებით რომ საზოგადოების დიდ ნაწილს აქვს ეჭვი უშუალო ეროვნული ბანკის მიერ. ცოტა ისეთი რაღაცა ეჭვი აქვს რას ნიშნავს განსა. რომ ეს არის ძლევა საშუალებას კითხებს ანუ შემოწმები. ეჭვიანობა ცოტა ისება და მეორეც ერთი ხა სხვადასხვა ვარიანტები შეიძლება თქვა საბჭოსის გაზარდო და მეორეც ერთი ხა თუ მაინც ადამიანი ეცემა თო ქადაგიძის მარტარი ზეჭვები რა ეჭვებია კონკრეტიკა ხო არსებობს არ ხონდა თქვა ადამიანს აი ამაშკარში დამნაშავე ამაში ხა ის ძველი 2012 წელს ასე ეროვნული ბანკი და უშუალოდ იგი ხელისუფლებას და ერთად აკეთებდა ის არის სულ სხვა ამბავი თქვა იგივე რაც იყო ქართული ბანკის გაკოტრებას და რა ის ერთი ამბავია მაშინ თუ რამე დააშავა ადამიანმა და ეროვნულ ბანკმა მოუკითხოთ პასუხი იმისთვის ეს იქნებოდა ლოგიკური, მაგრამ დღევანდელ ესე იგი სავალუტო კრიზისში, სადაც თავარი იყო ჩემიაზეც საგარეო ფაქტორები ბაიც და კიდევ ძალიან ბევრი ფაქტორი იყოს, აქ ეროვნული ბანკი გამოიყვანა რაღაც ქვეყნის და მაგცურად პირადად ჩემი პოზიცია არის კიდევ ერთხელ. ხას უსვამ, ეს არ არის მე რასაც ხევ ლაპარაკობ, რაღაცა ერთიანი პარტიული პოზიცია. ჩემი პოზიციას მე გამოვთქვი ადრესზე და უბრალოდ ახლა არ ჩვევია რომ რაღაც ერთხელ დათქვამი შევადრიალო, იმიტომ რომ არ გონია ეს სწორად. ეკონომისტის დიპლომი მაქვს და არტალიას არავის არ ახსოვს დღეს, მაგრამ ასეთო ისე ხა თლიანად ყველაფერი გადა ამაზე და პოლიტიკური აი გადაბრალებაზეც არისო მე რამდენადაც გავიგე შეიძლება ბოლომდე მეც ვერ გავერკვი ამ ეკონომიკურ ნიუანსებში მაგრამ აქ საუბარი უფრო იყო იმაზე რომ ეროვნული ბანკის დღევანდელი ზედამხედველობის სისტემა არ იძლევა საშუალებას ჩავიხედოთ იმაში თუ რეალურად რა საკეთებს ჩერმაში გავზარდოთ ის და შეიძლება გთქვა წახვიდე იმაზე რომ იქ ხვარი თავის საბჭო ხო არსებობს მართლა საბჭო ვინც არის ვინც ამ ეროვნული ბანკის ზედამხედველობას უნდა ეწეოთ რომელსაც პარლამენტი ნიშნავს ეს არის ერთ-ერთი ბერგეთ შეიძლება წარმოადგენლობა გაზარდო იქ მაგალითად და თუ არი დაუშვათ რაღაცა რამდენი წევრი ცოტა მეტი წევრი იყოს ესეც არის ეხა მაშინ ავდგეთ და ყველაფერი გავხადოთ თავრობის და ყველაფერი აკონტროლოს თავრობამ და უშიშროებო და იქნება კონტროლი ეხა ასე ხო არ არის არა რეალურად ეს საბანკო სისტემის დამოუკიდებლობა არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ნიუანსი როდესაც ნეოლიბერალები მხარს უჭერენ აი ამ ზედამხედველობის საბჭოს გამოტანას საერთოდ ისინი იმათი მოტივაცია აქვს ეროვნული ბანკი საერთოდ როგორც ასეთი არ არის საჭირო და არ არის საჭირო ზოგადად სახელმწიფოს მინიმალურ როლზე სახელმწიფოს მინიმალიზაციაზეა დიახ და ის ამბობს რომ საერთოდ კომერციული ბანკები უნდა იყოს მარტო არ უნდა იყოს საერთოდ სახელმწიფო ბანკი ეროვნული ბანკი არ უნდა იყოს და ეროვნული ბანკი არის სწორედ სახელმწიფოს ერთ-ერთი ისბერკეტი თავისთავად რომელიც რაღაცნაირად ამ კონტროლს ახორციელებს ხო და ეხა მეორეს ხო თუ კონკრეტულად პიროვნებაზე იმპიროვნებაზე აგერ ახლა ორ სამ თვეში მართლები უთავდება საერთოდ ის უფლებამოსილება და აღარ იქნება პრეზიდენტი იქნება სხვა რომელსაც პლანიშნავს პარლამენტი ასე რომ მე ვერ ხედავ აქ სერიოზულ პრობლემას თუმცა როგორც გითხარით ეს ჩემი გადასაწყვეტი არ არის და ამაზე პარლამენტი იმჟელებს და შესაძლებელი გადაწყვეტილებას მიიღებს გასაგებია ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ბატონ დავით ზურაბიშვილი იყო ჩვენი გადაცემის პირველი ბლოკის სტუმარი